ახალი წელი საქართველოში. საქართველოში, ისე როგორც სხვა ქვეყნებში, ხალხს აქვს ახალი წლის ტრადიციები. ხალხი რთავს ნაძვის ხეს და ემზადება ახალი წლისთვის. ქართველები ახალი წლისთვის ტრადიციულად ამზადებენ დიდ სუფრას. მათ სუფრაზე აქვთ ბევრი სხვადასხვა კერძი. ახალ წელს ქართველები ხშირად ხვდებიან ოჯახთან ერთად. ახალი წლის სუფრაზე აუცილებელი ტკბილეულია ჩურჩხელა და გოზინაყი. ოჯახის პირველ სტუმარს ქვია მეკვლე. მეკვლე არის ადამიანი, ვინც პირველი მოდის ოჯახში ახალი წლის ღამით ან დილით 1 იანვარს. ხალხი ფიქრობს, რომ მეკვლეს ოჯახისთვის მოაქვს ბედნიერება, წარმატება და სიხარული. ახალ წელს სტუმრად თოვლის ბაბუაც მოდის, თუ სახლში ბავშვები არიან. თოვლის ბაბუას მოაქვს საჩუქრები და ტკბილეული ბავშვებისთვის.